ფინჭისყრაზე, ყველა ოპოზიციურმა პარტიამ დაგვიჭირა მხარი და თქვენ გუშინ საქართველოს ხელისუფლებამ კიდევ ერთხელ გაახარა რუსეთის ხელისუფლება იმითი, რომ ერთადერთ ევროპულ ორგანიზაციას საქართველოში, საქართველოს მწვანეთა პარტიას უარი უთხრა ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობაზე. კიდევ ერთხელ დაადასტურა საქართველოს ხელისუფლებამ, რომ საქართველოში არანაირი დემოკრატია არ არსებობს, არსებობს მხოლოდ დიქტატურა ორი გაგიჟებული ადამიანის. ჩვენ არ ვაპირებთ გავახაროთ სააკაშვილი და მერაბიშვილი ჩვენი არ მონაწილეობით, იმიტომ ჩვენ მოვძებნით გზებს, რა ფორმით მივიღებთ სუბიექტურად, არა პარტია, არამედ ცალ-ცალკე ჩვენი ლიდერები არჩევნებში მონაწილეობას. გარდა ამისა, გარკვეული პერიოდის შემდეგ მწვანეთა პარტია ოფიციალურად განაცხადებს და მიმართავს თავის ამომრჩეველს, თუ რომელ პოლიტიკურ ჯგუფს დაუჭიროს მხარი.